დღეს ჩვენ ყველასთვის საყვარელ ფილმზე ვისაუბრებთ, რომელმაც მთელი მსოფლიო აალაპარაკა. ამ ფილმის შექმნის იდეა ჯეიმს კამერუნს, მის რეჟისორს, ჯერ კიდევ 1999 წელს გაუჩნდა. მაგრამ იმის გამო, რომ ტექნიკა საკმარისად განვითარებული არ იყო, ფილმის შექმნა მხოლოდ 10 წლის შემდეგ შეეძლო. ალბათ ხვდებით, რომ დღევანდელი საუბარი ყველასთვის საყვარელ ფილმს ავატარს შეეხება. ავატარზე მუშაობა 1994 წლიდან დაიწყო, როდესაც კემერონმა ფილმის 80 გვერდიანი კინოსცენარი დაწერა. გადაღებები 1997 წელს ტიტანიკის დასრულების შემდგომ უნდა დაწყებულიყო. ფილმის გამოსვლა კი 1999 წელს იგეგმებოდა. მაგრამ ფილმის შექმნისთვის საჭირო სპეცეფექტების უმრავლესობა ჯერ კიდევ არ იყო გამოგონებული და იმდროინდელი ეფექტების გამოყენება კი ბიუჯეტს კატასტროფულად ზრდიდა და არც ერთი სტუდია არ დათანხმდებოდა მის გადაღებას. ამიტომ ფილმის იდეა დაახლოებით 10 წლის განმავლობაში თაროზე იყო შემოდებული. 2002 წელს, როდესაც ჯეიმს კემერონმა ბეჭდების მბრძანებლის ერთ-ერთი სერია ორი ციხე კოშკი და მისი ერთ-ერთი პერსონაჟი გოლუმი ნახა, მიხვდა, რომ მისი იდეის განსახორციელებლად ტექნიკა უკვე საკმარისად იყო განვითარებული. ამის შემდეგ ფილმის გადაღებისთვის ხანგრძლივ და შრომატევად მოსამზადებელ სამუშაოებს შეუდგა. თავდაპირველად რეჟისორმა პანდორას მოსახლეობის სალაპარაკო ენის შექმნაზე დაიწყო ზრუნვა. კემერონმა ცნობილი ლინგვისტი პაულ ფორმერი დაიქირავა და სთხოვა შეექმნა ენა, რომელზეც ფილმის პერსონაჟები იმეტყველებდნენ. თან ისე, რომ არც ერთი აქამდე არსებული ენის სიტყვები არ გამოეყენებინა. დიდი შრომის შემდეგ ფორმერმა შექმნა დაახლოებით 1000-მდე სიტყვა, რომელსაც ნავის რასა ლაპარაკისას იყენებდა. იცოდი, რომ მხოლოდ ფილმის 40% არის ცოცხალი შესრულება. კი, ვიცოდი. დანარჩენი 60% კი ტექნიკის დახმარებით არის შექმნილი. შედეგი მართლაც გასაოცარია. პანდორას უილამაზესი სამყარო ხომ ყველას აჯადოვებს. სალაპარაკო ენის შექმნის მსგავსად არც პანდორას ბუნების შექმნა იყო იორ. თავიდან გადაწყვეტილი ყოფილა, რომ ნავის ხალხის შეფერილობის მსგავსად პანდორაზე არსებული ბუნებაც ლურჯი ფერის ყოფილიყო. თუმცა კემერონის გადაწყვეტილებით, იმისთვის რომ ფილმი უფრო ლამაზი და ბუნებრივი ყოფილიყო, სცენარეებს ჩვეულებრივი მწვანე შეფერილობა დაუტოვეს. იმისთვის, რომ ანიმატორებს პანდორას სამყარო ბუნებრივი გამოსულოდათ, ხოლო მსახიობებს მასში თავი მოხერხებულად ეგრძნოთ, ჯეიმს კემერონმა მთელი თავისი შემოქმედებითი ჯგუფი ჰავაის კუნძულებზე წაიყვანა. იქ რამდენიმე დღის განმავლობაში ახეტიალა. ამ ექსპერიმენტმა შედეგი მართლაც გამოიღო. მაყურებელს აჯადოვებს ულამაზესი პეიზაჟი და არც მსახიობების ოსტატობაა დასაწყობი. თუმცა ეს გასაკვირი არცა. მაგალითად, ქალის მთავარი როლის ნეიტრინის შემსრულებელი ზოი სალდანა საკუთარ თავზე 6 თვის განმავლობაში განუწყვეტლივ მუშაობდა. იგი ცხენოსნობას, ჯირიც და საბრძოლო ოსტატობას ეუფლებოდა. თანაც ბრძოლის დროს, როგორც მის პერსონაჟს ყოველთვის ეკეთა კუდი, რათა კარგად შეესწავლა მისი მოძრაობები და ფილმში ყველაფერი ბუნებრივად გამოსულიყო. ერთ-ერთი მთავარი გმირის, ჯეკ სალის როლის შემსრულებლად თავიდან მეტ დეიმონი მოისაზრებოდა, თუმცა ბოლოს რეჟისორმა თითქმის უცნობ მსახიობზე, სემ ვორთინგტონზე შეაჩერა ყურადღება. მსახიობი იხსენებს, რომ ფილმის კასტინგის შესახებ მას ტელეფონით შეატყობინეს. თავიდან არც რეჟისორის სახელი იცოდა და არც ფილმის სცენარზე ჰქონდა წარმოდგენა. სწორედ ამიტომ ეს მორიგი ავანჭურა და დროის უაზრო კარგვა ეგონა და კინაღამ გადაიფიქრა კასტინგზე წასვლა. თუმცა ბოლოს მაინც წავიდა და არც უნანია, ფილმმა მას უდიდესი წარმატება მოუტანა. ფილმის გამოსვლის შემდეგ გაჩნდა კითხვა მასში, მართლაც მსახიობები თამაშობდნენ თუ ეს მხოლოდ კომპიუტერის მიერ შექმნილი ილუზია იყო. საბოლოოდ გაირკვა, რომ ფილმის ნახევარზე მეტი სწორედ კომპიუტერული ტექნოლოგიებით იყო შექმნილი. თუმცა ისიც აღსანიშნავია, რომ ყველა მოძრაობას მსახიობები ასრულებენ და მხოლოდ ამის შემდეგ გადააქცევდნენ მას ანიმაციად.
ფილმის შესაქმნელად უზარმაზარი კომპიუტერული მეხსიერება დაიხარჯა, დაახლოებით 1 მილიონი გიგაბაიტი. თუმცა ფილმი არამხოლოდ დახარჯული გიგაბაიტებით ლიდერობს, ის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული ფილმია, რაც კი ოდესმე გადაღებული. გარდა ტექნიკურ მხარეში დახარჯული მილიონებისა, აღსანიშნავია ფილმის შემქმნელების ჰონორარებიც. ჯეიმს კემერონი არაფერზე აკეთებდა ეკონომიას, ქირაობდა ყველაზე გამოცდილ და ძვირადღირებულ პროფესიონალებს, რათა დარწმუნებული ყოფილიყო, რომ ყველაფერი სწორედ იქნებოდა გაკეთებული. ფილმის ბიუჯეტი 300 მილიონ დოლარამდე იყო, პლუს 150 მილიონი მარკეტინგისთვის დაიხარჯა. ფილმი გამოვიდა როგორც ტრადიციული ორგანზომილებიანი, ასევე 3D ფორმატით. ავატარი დიდ გარღვევად შეფასდა კინოწარმოების ტექნოლოგიებში. კამერები, რომლებითაც მას იღებდნენ, სპეციალურად ფილმის შესაქმნელად დამზადდა. საბოლოოდ ავატარის პრემიერა 2009 წლის 10 დეკემბერს შედგა ლონდონში. მსოფლიო მასშტაბით კი 16 დეკემბრიდან გავიდა. საოცრად მოკლე დროში ავატარმა წარმოუდგენელი მოგება ნახა. ფილმმა შემქმნელებს 700 მილიონიანი მოგება მოუტანა და მსოფლიოს ყველა დროის მაღალ შემოსავლიან ფილმთა სიაში პირველი ადგილი დაიკავა. თუმცა როგორც ყველაფერს, კრიტიკოსები ამ ფილმსაც გამოუჩნდნენ. ის ერთადერთ ნაკლად მის სუსტს და მარტივ სიუჟეტს ასახელებენ. მაგრამ უნდა ვაღიაროთ, რომ ავატარი ერთ-ერთი ყველაზე სახალგანთქმული და პოპულარული ფილმია. სწორედ ამიტომ ჯეიმს კამერუნი ფილმის ფანებს დაპირდა, რომ 2014 წელს ავატარის გაგრძელება იქნება. მეც მოუთმენლად ველოდები ავატარის გაგრძელებას. ავატარი 2010 წლის ოსკარზე 9 ნომინაციაში იყო წარდგენილი, თუმცა მხოლოდ 3 მათგანის აღება შეძლო. მათ შორის საუკეთესო ვიზუალური ეფექტისთვის, რაც ბუნებრივია არავის გაჰკვირვებია. სამაგიეროდ გაოცება გამოიწვია იმან, რომ ავატარი დაბალ ბიუჯეტიან ფილმთან ქარიშხლის მბრძანებელთან დამარცხდა და ოსკარების ცერემონიალზე საუკეთესო ფილმის სტატუსი ვერ მოიპოვა. სამაგიეროდ აიღო ოქროს გლობუსი და უამრავ კონკურსში მოახერხა გამარჯვება. ბოლოს კი ერთ საინტერესო დეტალზე გავამახვილებთ თქვენს ყურადღებას. ალბათ არ შეგიმჩნევიათ, რომ ავატარებს 5 თითი, ფრჩხილები და წარბები აქვთ. პანდორას მკვიდრ ნავის რასის წარმომადგენლებს კი მხოლოდ 4 თითი, თანაც ფრჩხილების გარეშე და არც წარბები ამშვენებთ. გონი საინტერესო გადაცემა გამოგვივიდა. მართლაც რომ დღეს მეც უამრავი რამ შევიტყვე და კიდევ უფრო შემიყვარდა ეს ფილმი. კადრს მიღმა მომავალ პარასკევზე გემშვიდობებათ. გვიყურეთ ჩვენ და უამრავ საინტერესო ამბავს შეიტყობთ.